მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, ჩემი არხი გამოიწერეთ შემოკარგებულ, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. მინდა აქვე გითხრათ, რომ პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ ერთი შეკითხვა დასვათ, მხოლოდ ერთი შეკითხვა. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს შეხვედრას, მე მინდა ტარო გავშალო სამ ვარიანტად და ეს არ იქნება პირდაპირი ჩართვა. შესაბამისად, თქვენ ვერ შეძლებთ შეკითხვის დასმას, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში. ხო, ესე იგი, გაიშლება ოშოძე ტარო, ჩემი საყვარელი ტარო. აი ესე გამოიყურება ოშო ძენ ტარო. და ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. ეს არის საჯარო გაშლა. და ვისაუბრებთ თქვენი ურთიერთობა ეხლა ამჯერად. დავსვათ რამდენიმე შეკითხვას და გაიშლება ტარო სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე შეკითხვა ის ამ ურთიერთობაში. მესამე შეკითხვა თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე შეკითხვა მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე შეკითხვა სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მეექვსე შეკითხვა სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. საჯარო გაშლა და გაიშლება ტარო სამ ვარიანტად. შეგიძლიათ ამოირჩიოთ ვარიანტები, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. პირველი. თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე. ის ამ ურთიერთობაში. მესამე. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე. სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მეექვსე. მეექვსე. სიტუაცია, რომელიც პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას. და მეშვიდე. მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. კარგით. ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემოკარგო ეძებთ. ეძებთ როიტყვან ბედნიერებას, ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ რაღაცა მაინც ბოლომდე ვერ გაკმაყოფილებთ. რაღაც უკმაყოფილო ხართ თქვენ ამ ურთიერთობის. აბა ვნახოთ, რა არის მიზეზი ამ უკმაყოფილების. ამ უკმაყოფილების მიზეზი არის თქვენი ჩაკეტილობა. რაღაც ვერ იხსნებით ამ ურთიერთობაში. ისმით, რაღაცა ვერ იხსნებით.
აბა ვნახოთ მეორე. ის ამ ურთიერთობაში. ის ამ ურთიერთობაში. ის ძალიან მშვენივრად გრძნობს თავს ამ ურთიერთობით, ძალიან კმაყოფილია. ერთი ამას მინდა დავუბრუნდე კიდევ, აბა მაინტერესებს რა გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში? რა არის ეს? რა გიშლით ხელს? შენ რაღაცა შეზღუდული ხარ, იცით? აი, თავისუფლად ვერ გრძნობთ თავს. თითქოს საკუთარ თავზე კონტროლი გაქვთ და როგორ გითხრათ, აკონტროლებთ თქვენ ყოველ თქვენ მოქცევას, ყოველ თქვენ სიტყვას. რატომ არ ხართ ამ ადამიანთან განთავისუფლებული? რა არის ეს? რა ზედი შებოჭილობა? მივალთ იქამდე, ცოტა ვნახოთ მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ, იცით რა არის? აი აქ გამოჩნდა თქვენი რაღაცა კარმული ვალები, რო თქვენ აი რაც თქვენზე გადმოვიდა თქვენი წინაპრებიდან, რაღაცა კარმა ვერა გაქვთ თქვენ კარგ მდგომარეობაში. და სწორედ ეს არის რაც თქვენს აი ამ ხასიათზე და მოქმედებებზე აისახება. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ არის, აი ძალიან კარგი, თქვენ მისთვის ხართ აი ძალიან კარგი ადამიანი, აი ფიზიკურად, აი ყველანაირად, აი გაფასებთ, შეიძლება ითქვას თქვენთან თავს გრძნობს აი როგორც თევზი წყალში, ისე მისთვის თქვენს ხართ სასურველით, ისიტყვით რომ თქვათ აი ესეთნაირად. ეს მერამდენე იყო, ეს არის მეოთხე. სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. აბა ნახოთ რა არის ეს სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. თქვენ არ ჩანხართ ძალიან ისეთი პოზიტიური ადამიანი. მინდა გითხრათ, რომ ძალიან გულჩათხრობილი ხართ, არ ახართ გახსნილი ადამიანი. უფრო დეპრესიისკენ მიდრეკილი ხართ. არახართ მსუბუქად საურთიერთობო ადამიანი, რთული პიროვნება ხართ, მოკლედ რომ ვთქვა, რთული პიროვნება ხართ და სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. აი თქვენზე თითქოს მოქმედებს, ცუდად იცით რა, მისი კარგი განწყობა. აი მისი კარგი ხაზი, მისი ხუმრობა, ვერ უბავთ მხარს, ვერ უბავთ ნაბიჯს, გესმით? აი ვერ მიყვებით, გესმით მას? შეიძლება ითქვას აი ამ ხრივ დისჰარმონია თქვენ შორის. აბა ვნახოთ მეექვსე სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. აბა როგორია ეს? რა არის ეს სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას? აი ნახეთ თქვენ რა დროს გრძნობთ თავს კარგად? თავს გრძნობთ კარგად, როცა თქვენ ეხლა ჩამოვაყალიბო უფრო კარგად. როცა თქვენ ბობოქრობთ, როცა თქვენ მიამბოხე ხართ, როცა რაღაცა პრეტენზიებს გამოთქვამთ, აი თქვენ მაშინ გრძნობთ კარგად თავს, გესმით? აი მაშინ ეს ეხმარება უფრო რო იყვენ, აი გამოხატავთ თქვენ ხასიათს აი ამ სიტუაციაში, როცა მოგეცემათ ხოლმე სიტყვის თქმის უფლება აი რაღაცასთან დაკავშირებით, იცით? აი მაგათაც თქვენი აზრის გამოხატვასთან დაკავშირებით მიდრეკილება გაქვთ თქვენ ამბოხისკენ, გესმით? აი უბრალოდ რო ვთქვათ, ამბოხისკენ გაქვთ მიდრეკილება და შეიძლება ითქვას ურთიერთობის რღვევისკენ რაღატომღაც. ხო, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა ზოგადად როგორია ამ ურთიერთობის პერსპექტივა? აი სწორედ აი ეს თქვენი ხასიათია, ჩემო კარგო, რაც დიდ საშიშროებაში აგდებს აი ამ ურთიერთობას და მინდა რომ დაფიქრდეთ თქვენს ხასიათზე. ეს ხასიათი აფერხებს, ეს თქვენი ხასიათი აფერხებს აი ამ ურთიერთობას და აი ეს პიროვნება, გესმით? ხანდახან ფიქრობს ხოლმე თქვენთან დამოკიდებულებაში, რომ აი რა ძნელია ამასთან ურთიერთობა, მაგრამ უყვარხართ, კარგად გრძნობს თავს თქვენთან, გესმით? და აი თქვენი ეს ხასიათი, ხო, შეიძლება ითქვას თქვენს წისქვილზე ასხავს წყალს, ეხლა რასთან დაკავშირებით გეტყვით? როგორც პლუსი და მინუსი ავსებენ ერთმანეთს, ხო,
ენერგიები. აი ისე ხართ თქვენ. ეს ადამიანი თვითონ არის ადამიანი პოზიტივი. თქვენ პირიქით ადამიანი ნეგატივი. პოზიტივი და ნეგატივი ერთად რაღაც უფრო ძალიან საინტერესო ურთიერთობა გამოდის და ამიტომაც გრძნობს ეს ადამიანი თქვენთან ძალიან საინტერესოდ თავს, იცით? აი ამიტომ ვერ გელევათ. მაგრამ იცით, მეორეს მხრივ ეს თქვენი ხასიათი აი თითქოს ამ თქვენს ურთიერთობას ავსებს რაღაცა ნეგატივით, უფრო ნეგატივი უფრო ჭარბობს, იცით, ამ ურთიერთობაში, ვიდრე აი ამ ადამიანის ერთი პოზიტივი. და შესაბამისად, აი ეს ნეგატივი აისახება თქვენს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივაზე, რაც აი ამ არკანიდან ჩანს, ცოტა შენელებული არის პერსპექტივა და საეჭვო. ესმით, მე ვიტყოდი, რომ საეჭვოა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ხო, აი მეც აღარ გავაგრძელებ ახლა. ეს არის პირველი ვარიანტი, ჩემოკარგებო, ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია, ხო? გთხოვთ, რომ რაღაცა კორექტურა შეიტანეთ თქვენს ხასიათში, თქვენს მოქცევაში ადამიანის მიმართ, ხო? პარტნიორის მიმართ. კარგი იქნებოდა, რომ უფრო მეტი პოზიტივი შეძინოთ თქვენ ხასიათს. ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემოკარგებო, ჩემი არხის სტუმრებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ შემდეგში არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ვარიანტებად, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვები, რადგანაც ტარო გაგცემთ პასუხს. ხო, მეორე ვარიანტი, ესე იგი ჩვენ ტაროს ვშლით ასეთ თემაზე. თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ეხლა, ну, პრინციპში ამჯერად და ეხლა ერთი და იგივეა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ შემდეგ შეკითხვებს. აქვე შეგახსენებთ, რომ მოიწონოთ ვიდეო, რაც თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ იქნება გამოხატვის საშუალება. დალაიქეთ ვიდეო. ასეთნაირად თქვენ მოწონებას გამოხატავთ აი ამ ტაროს გაშლების მიმართ. მეორე, ესე იგი პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, ის ამ ურთიერთობაში. მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე, სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. მეექვსე, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. აი თქვენს ურთიერთობას, აი ესე გავაკეთე. სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აი ესე. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. ჩვენი ლამაზუნა ტაროს კარტებით. პირველი, თქვენი ურთიერთობა, ესა თქვენ ამ ურთიერთობაში. აბა ნახოთ, ეს არის მეორე ვარიანტი და საუბრობთ თემაზე, თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. პირველი, გაზიარება. ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში, ნუ ძალიან კარგად გრძნობთ თავს, აი ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, ისე რომ შეიძლება ითქვას, ცაკუდად არ მიგაჩნიათ და დედამიწა ქალამნათო, აი რო იტყვიან ხოლმე. მეორე, ის ამ ურთიერთობაში. ისიც მშვენივრად გრძნობს, ძალიან ლაღად გრძნობს თავს, რო იტყვან ორივე ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში. მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ ესეთია, ჩემოკარგო, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს არის და აეწყო ცხოვრება. მაგრამ მოდით აი აქ ძალიან ფრთხილად იყავით, რომ შეიძლება რაღაცა ისეთი მომენტი გაგებაროთ, რომ ეს ყველაფერი თქვენი ჩანაფიქრები ხუხულასავით კი არ დაინგრეს, გესმით? და აი ძალიან ფრთხილად იყავით აქ. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ, როგორც ჩანს, აი აქ არის, ესე იგი, ურთიერთობა ორ ადამიანს შორის, რომელთაც მშვენიერი ფინანსური შემოსავალი, მშვენიერი ფინანსური, რო იტყვიან,
მატერიალური კარგი ცხოვრება აქვთ, რომ ვიტყვენ, არაფერი არ აკლიათ. მამაკაცი აქ ჩანს, რომ ვიტყვენ, არ ხეინათ ზის და მშვენივრად გრძნობს თავს, სასურველი ქალი ყავს გვერდით, თვითონაც ძალიან ლაღად გრძნობს თავს და თავს აძლევს უფლებას, რომ ფეხებზე გადაიდოს და დატკბეს ცხოვრებით. მეოთხე, მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. აბა ვნახოთ. მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. აი ნახეთ ახლა რა ხდება. ეს არის კარტი გაფრთხილება, სერიოზული გაფრთხილება, რომ ჩემო კარგებო, მიუხედავად თქვენი ამ ფუფუნებისა და თქვენი კარგი ფინანსური შემოსავლებისა და აი ასეთი სიკეთე, მატერიალური სიკეთეებისა, თქვენი ყავით ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ არ დაგავიწყდეთ არწივის მაგალითი, არწივი რაც უფრო მაღლა ადის, მით უფრო მტკივნეული ხდება მისი დაუშვათ, შეიძლება ცაში გაუსკდეს გული და შეიძლება ამტკივნეულად დაენარცხოს ხო მიწაზე. მე ამას არ გისურვებ თქვენ, ეს უბრალოდ გაფრთხილების სახით ვამბობ მე, რომ არ დაგავიწყდეთ წყალქვეშა დინებებით, ძალიან ფრთხილად იყავით, ხიბლში არ ჩავარდეთ. მე ექვსე ამ ეს სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას, პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას. სიტუაცია, ესე იგი რა ხდება, იცით, აი ძალიან ისეთი ძალიან რო ვიტყვი, უშიშრად იქცევით, უშიშრად კი არა, და ახლა ვეკეთვით როგორც. ერთი წამით გავაანალიზო ცოტა უფრო კარგად და დავალაგო აზრი. თქვენ აცნობიერებთ ამ სიტუაციას, რო ვიტყვი, აი ბედმა გარგუნათ აი ესეთი კარგი, რო ვიტყვი, კარგი ურთიერთობა, თბილი ურთიერთობა, ფინანსური ხელშეწყობაც, ამას აცნობიერებთ ყველაფერს. აცნობიერებთ. და რაღაც არის კიდევ საჭირო, იცით? რაღაც არის საჭირო, რომ თქვენ გააცნობიეროთ რაღაცა სხვა, რომ არსებობს, რომ არსებობს კიდე უფრო სხვა, უფრო მაღალი, რაც არის აი ზნეობრივი რაღაცა სულიერება, გესმით? და ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ну, პრინციპში თქვენში არის ეს. თქვენში უფრო არის ვიდრე მამაკაცში ეს რაღაცა ის სულიერების მარცვალი. თქვენ არ გავიწყდებათ. თქვენ არ გავიწყდებათ, რომ მატერიალური ცხოვრების გარდა არსებობს კიდევ სულიერი ცხოვრებაც, ხო? არ გავიწყდებათ, ეს ძალიან კარგია. და სწორედ აი ეს ეხმარება თქვენს ურთიერთობას გარკვეულწილად დაბალანსებაში, თუმცა ცალმხრივად, მაგრამ მაინც. ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აბა თუ არის ამ ურთიერთობის პერსპექტივა? ხო, აი აქ გამოჩნდა კიდევ მეორე გაფრთხილება. თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად და გამოცდილების მიღება, აი რო იტყვიან ეს სიტუაცია, ხო, რო იტყვიან, აი გამოიყენეთ ძალიან ჭკვიანად. არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, რომელიც შეიძლება ძალიან ცუდად მოქმედებდეს აი ამ თქვენს ურთიერთობაზე. არამარტო თქვენს პირად ურთიერთობაზე, არამედ საერთოდ ფინანსურ საკითხებზე დაძგესმით, აი ეს არის გასათვალისწინებელი. ესე იგი სამი გაფრთხილება არის ამ ვარიანტში. ერთი ეს, რომ შეიძლება რამე გაგეპაროთ რაღაც სიტუაცია და აი სიტუაცია თუ გაგეპარათ, ყველაფერი ჩამოიშლება. და მეორე, ეს მეორე გაფრთხილება, როცა ხიბლიდან უნდა გამოხვიდეთ და გადაჭარბებულ ხიბლში ყოფნა, ეს არა ქვია, ხიბლი აკონტროლეთ უფრო სწორად. და მესამე, გამოცდილებებზე რაღაც ჭკუის სწავლა ჩანს გამოცდილებებზე. იცით, ამ კარტის მიხედვით რაღაც ცოტა საეჭვოა ამ ურთიერთობის გაგრძელება. შეიძლება გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა დიდი დანაკარგი ჩანს. დანაკარგი, რომელიც ერთგვარად ჭკუის სასწავლებელია.
გეგმით თითქოს ეს აუცილებელიც არის თქვენი სულიერი გადარჩენისთვის. Ну, в принципе, медис თქმა შეიძლება როგორ არა, კიდევ ლაპარაკი შეიძლება, მაგრამ ну, ყველაფერს აქვს თავისი დრო. რაღაცა ჩარჩოებში უნდა მოვექცეთ. ეს არის მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, აქვე შეგახსენებთ ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, ჩემს ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ 599577343. 599577343. სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დაუსვათ ტაროს და მიიღოთ ინფორმაცია. მესამე ვარიანტი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე: თქვენი ურთიერთობა ეხლა ამჯერად. ტარო გაიშლება, ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. პირველი: თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე: ის ამ ურთიერთობაში. მესამე: თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე: სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. და ბოლო: ამ ურთიერთობის პერსპექტივა. პირველი: თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში რატო ჩანხართ ესე გაუცხოვებული? ჯერაც დაშორებული ხართ? აბა ნახოთ მეორე რას გვიჩვენებს. ის ამ ურთიერთობაში. ის ამ ურთიერთობაში ძალიან თავისუფლად გრძნობს თავს, თითქოს რაღაცა განთავისუფლდა რაღაცისგან. მესამე: თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ, თქვენ როგორც ხედავ გენატრებად, აქ რაღაც ისეთი სიტუაცია, მე გგონი რაღაც დაშორებული უნდა იყოს, სავარაუდოდ. გენატრებად, ვიტყვენ, აი, სუფიქროთ მასზე, წარმოსახვით, შეიძლება გესიზმრებათ კიდევაც. მეოთხე: მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. ისიც რა არის, ის რაღაც აცნობიერებს ამ ურთიერთობას და თითქოს ფიქრობს, რომ ეს ურთიერთობა მისი არ არის. მისი ცნობიერება არის ცოტა არ იყოს დაბინდული, არასუფთა აზრებით. გესმით, არასუფთა აზრებით. ის მოკლებულია, რომ იყვნენ შორს ხედვას, შორს ჭრეტას. თქვენი ურთიერთობა მისთვის იყო ბოლომდე ამოუცნობელი. თითქოს მან გაწყვიტა შუაზე და არ მისცა თავის თავს უფლება, რომ უფრო სიღრმეებში წასულიყო ამ ურთიერთობაში. მოდით, აბა რამ შეუშალა ხელი? რატომ აღარ ცდილობს, რომ ეს ურთიერთობა გააგრძელოს? აბა დაუშვათ, აბა შევეკითხოთ. შევეკითხოთ აბა ასეთი რამე. რატომ არ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება? რატომ არ უნდა? ის ვერ გრძნობდა თავს ამ ურთიერთობაში მთლად კომფორტულად. მისთვის არ იყო ეს კომფორტული. ეს ურთიერთობა მისთვის არ იყო, გესმით, რაღაცომღაც. აი თითქოს სულ რაღაცა ეკლებსე იყო, რაღაცა დაძაბულობა, სულ რაღაც თავს აკონტროლებდა, რაღაც ვერ გრძნობდა თავს, ერთი სიტყვით, ვერ გრძნობდა თავს თქვენთან, აი ძალიან თავისუფლად. და ეხლა კი, ეხლა გრძნობს თავს ძალიან თავისუფლად, ძალიან ლაღად და აბა მისი თავისუფლება რაში გამოიხატება, ეხლა ვნახოთ აბა. მისი თავისუფლება რაში გამოიხატება? ხო, პრინციპში როგორც უნდა ისე არის. ესე მას შეუძლია, რომ არ ჩანს ისეთი, შეიძლება დაგიბრუნდეთ კიდევაც რაღაცა კომპრომისი, შეიძლება, ხო, შეიძლება ქალბატონიც არსებობდეს მის ცხოვრებაში ეხლა ამჯერად. მეხუთე: სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ. სიტუაცია, რაღაცა შეიცვალა თქვენს ურთიერთობაში აშკარად, რაღაცა შეიცვალა, თითქოს რაღაცა დასრულდა. მეხუთე: მეექვსე ვნახოთ აბა სიტუაცია, რომელიც პირიქით ეხმარება თქვენს ურთიერთობას.
თქვენს ურთიერთობას იცით რა არის ახლა, რა ვიცი, რამდო დაეხმაროს, მაგრამ თქვენ ტარო გირჩევთ, რომ უბრალოდ ცხოვრების დინებას მიყვეთ და არ მოიმოქმედოთ არაფერი. თუ ის დამბრუნებელია თქვენ ცხოვრებაში, დაბრუნდება, გესმით, მიეცით საშუალება. და მეშვიდე, აბა ვნახოთ, ამ ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არსებობს, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. პერსპექტივა არის, როგორ იცით, აი, პერსპექტივა არის 50-50-ზე. აი აქ. გუთით, აბა მაინც ვნახოთ. შევეკითხოთ. პერსპექტივა. წარსულზე ჩაფხა უჭებას უფრო გავს ეს, ჩემო კარგო. რაღაც მე აქ პერსპექტივას ვერ ხედავ, ეს უფრო თქვენი ის არის, რა ქვია, თქვენი ოცნება, რომ აი გინდათ, გსურთ, რომ დაგიბრუნდეთ თქვენი ემოციები, ჩანს თქვენი ემოციები და თქვენი სურვილები. ეს იყო მესამე ვარიანტი, ჩემო კარგებო, და მინდა რომ დავამატო მეოთხე ვარიანტი, უბრალოდ ჩემი პრინციპებიდან გამომდინარე, რომ საერთოდ მინდა ხოლმე რომ რაღაც კარგი ინფორმაციით დავამთავრო ტაროს გაშლები. მეოთხე ვარიანტი. საუბრობ ურთიერთობაზე. ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი ჩართვა. ჩემო კარგებო, არ შეგიშალოთ. თქვენ შეკითხვებს მე ვერ გავცემ პასუხს, უბრალოდ ტარო ვერ გასცემს პასუხს, იმიტომ ეს არ არის პირდაპირი ჩართვა. ეს არის საჯარო გაშლა, უბრალოდ ვიწერ ვიდეოს, რომელიც აითვირთება შემდეგ YouTube-ზე. ხო. ესე იგი, საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ეხლა და ამჯერად. ტაროს კარტი გაიშლება, ოშოცენ ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. თქვენ ამ ურთიერთობაში. ის ამ ურთიერთობაში. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. სიტუაცია, რომელიც პირიქით კარგად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ნახოთ აბა, რა ხდება მეოთხე ვარიანტში. შეგახსენებთ, ეს არის მეოთხე ვარიანტი, გავშალეთ სამი ვარიანტი უკვე და რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, აი ეს იქნება თქვენი პირველ, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში, ჩემო კარგო, რაღაც აი თქვენთვის არის პრიორიტეტი მორალი. მორალი, რაც ძალიან გიბოჭავთ თქვენ მოქმედების თქვენ არეალს. ძალიან ჩაგედილი ხართ, არ იხსნებით ამ ურთიერთობაში რა ხდება. როგორ გაიზარდეთ, როგორ ოჯახში გაიზარდეთ, თქვენ ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს. ჩანს რაღაცა თქვენი სტრესული დამოკიდებულება აი ამ მამაკაცთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. მგონი სწორად ვთქვი ხო ქართულად? მგონი. ესე იგი, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა ვერ იხსნებით ბოლომდე, რაღაცა პრობლემა გაქვთ. უფრო ვფიქრობ, რომ რაღაცა კარმული პრობლემა უნდა იყოს. აბა ნახოთ, რა არის ამისი მიზეზი. რა არის ამისი მიზეზი? აბა ნახოთ. რა არის ამისი მიზეზი? რაღაცა ტვირთი. აი რაღაცა სიმძიმე გაქვთ რაღაც თითქოს და ეს გიშხამავთ თქვენ ხასიათს, თქვენს ემოციებს, თქვენს განწყობას. ერთად აწევს თქვენს ცნობიერებას, თქვენს ემოციებს რაღაცა პრობლემა, რომელიც უფრო არის დაკავშირებული მამაკაცთან დაკავშირებულია, მამაკაცთან. მეორე, ის ამ ურთიერთობაში. ის ამ ურთიერთობაში ძალიან როიტყვენ არხეინად გრძნობს თავს. არაფერი არ ადარდებს. თქვენ ამ
თქვენ ჩანა ის ერთი წამეთ ის ამ ურთიერთობაში, ხო, თქვენ ამ ურთიერთობაში, ის ამ ურთიერთობაში. შემდეგ მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. თქვენი ჩანაფიქრები არის შემოკარგო და თქვენი ოცნება არის რომ აი რო თქვენ გაერთიანდეთ, როგორ იცით, აი თლიანად სულიერად რომ გინდათ მისი თანადგომა იგრძნოთ, რასაც თქვენ ვერ გრძნობთ ამ ეტაპზე. ვერ გრძნობთ. მისგან გრძნობთ რაღაცა, აი ცალკე დგომას და აი ეს გიშხამავთ თქვენ ხასიათს და განწყობას. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები ასეთია, რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ მის გარდა გასაქანი არ გაქვთ. გესმით, აი ამას ფიქრობს და რუდან ძალიან ამაყად და ძალიან თავდაჯერებულად გრძნობს თავს, აი ამ მიმართულებით, ამ მხრივ. მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. აბა ნახოთ რა არის სიტუაცია, რომელიც ძალიან იცით რა არის სიტუაცია, რომელიც აი ზოგჯერ ფიქრობთ, რომ მოდით დავამთავრებ აი ახლა ამ ურთიერთობას. ბევრჯერ გიფიქრიათ, ეხლა დავამთავრებ ამ ურთიერთობას, ეუბნებით თქვენ თავს. მაგრამ იცით რა არის, რაღაც რაღაცების გამო ალბათ ქართველი ქალის მენტალობაში მაინც დევს ეს, რომ ოჯახი როგორ უნდა დაინგრეს, არა ურთიერთობა როგორ უნდა დავანგრიო, როგორ უნდა დავარღვიო ეს ურთიერთობა მამაკაცთან, მამაკაცთან მაქვს მე ურთიერთობა და მოდი ვიყო მისი ერთგული. ზოგი ქალი ესე ფიქრობს, ესმით, და რაღაცა ძნელია, იცით, აი ამისი დასრულება. თუმცა ჩანს, რომ ეს ურთიერთობა თქვენ ძალიან ტვირთად გაწევთ. აი, ტვირთად გაწევთ. და პირდაპირ ურტყავს თქვენს ემოციებზე და ნერვებზე. სიტუაცია, რომელიც ეხმარება პირიქით თქვენს ურთიერთობას. აბა ნახოთ რა არის ეს. ვაიმე. თქვენ იხშობთ, აი თქვენს თავში იხშობთ, აი თელამ საფიქრავს თქვენ ფიქრებს, თქვენს ემოციებს იმის გამო, რომ არ დაირღვეს ეს ურთიერთობა. Ну, родимде гауцлебт თქვენ არ ვიცი მე. და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აბა ნახოთ როგორი ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი მე სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ? როგორ გიწყობთ თქვენ სამყარო ხელს? მერი და აბა ნახოთ, არის პერსპექტივა, რომ აი სათქვენოთ მოტრიალდეს აი ეს მამაკაცი ისე, როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ. ძალიან ძალიან ძნელად. ძალიან ძნელად შემოკარგო. ძალიან ძნელია მამაკაცის გარდაქმნა. და აბა ნახოთ თქვენ ცხოვრებაში თუ ჩანს კიდე ვინმე სხვა. სხვა და საერთოდ არა, ეს შეკითხვა არა, არ მინდა. რამდენად გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობიდან გასვლას? აბა ნახოთ რამდენად გირჩევთ თქვენ. ტარო გირჩევთ თქვენ, რომ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. შეიძლება ითქვას, რომ გირჩევთ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, იცით? გირჩევთ და აი მოიშოროთ როგორც აი ძველი ტვირთი რაღაც, გამოუყენებელი ტვირთი, რომელიც მხოლოდ ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. მხოლოდ დიდ ტვირთად გაწევთ ჩვენ, ეს თქვენ დიდ ტვირთად. და აი ამაზე ღირს შემოკარგო დაფიქრება, იცით? ამაზე ღირს დაფიქრება ნამდვილად. ფაქტიურად თქვენ ცხოვრობთ იმ პიროვნების ვისა თქვენი პირადი მე არ გაგაჩნიათ. გაიგეთ? ცოდო ხართ რა. სამყაროს თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი. აი ამაზე ღირს მეგონი დაფიქრება, რომ უშველოთ საკუთარ თავს. ეს ვარიანტიც არ არის ისეთი, რომ ნაყოფელი ვიყო და ახლა აღარ ვიცი რა ვქნა. მოდით დავუმატებ მეხუთე ვარიანტსაც. მეხუთე ვარიანტსაც დავამატებ. ეს არის საჯარო გასვლა შემოკარგებო და საუბრობთ თქვენი ურთიერთობა ახლა ამჯერად როგორ გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში. ის როგორ გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, რას ფიქრობს ის, თქვენ რას ფიქრობთ და ასე შემდეგ და პერსპექტივა. პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე, ის ამ ურთიერთობაში.
მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ. მეოთხე მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენზე. მეექვსე სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენ ამ ურთიერთობაში, და ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემო კარგო, როგორ მთელი გულით და სულით ხართ თქვენ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ის პიროვნება რომ არ არის თქვენს მიმართ ესეთი გულიანი და გულით და სულით, როგორც თქვენ ხართ, თქვენ გულს ამოიღებთ და მისცემთ, მაგრამ ის რომ არ არის ესეთი. მეორე, ის ამ ურთიერთობაში და ჩანს კიდევაც თავისი რაღაცა ამ უცნობი ხასიათით, დაფარული ხასიათით, არასუფთა აზრებით და დათრგუნული. მესამე, თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ როგორია? თქვენი ჩანაფიქრები ჩემო კარგო, თქვენ გიყვართ რომ ეტყვიანა მთელი აი ენერგეტიკული, ეს მეოთხე ენერგეტიკული არხია, ძალიან ისე გახს გულის ჩაკრა და გამოასხივებთ გულის, აი მთელი გულით ასხივებთ სიყვარულს მის მიმართ. მეხუთე, ეს მესამე იყო, მეოთხე, 1-3 არ შემეშალოს, ეს მესამეა. თქვენი ჩანაფიქრები. მეოთხე, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. და ვნახოთ, მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ. მისი ჩანაფიქრები ისიც რა არის, თქვენამდე ვერ მოდის, თქვენ არც კი გინდათ რომ იფიქროთ რამე ცუდი მასზე. ის ძალიან ტექნიკურად, ძალიან გრძნობს თქვენს გრძნობებს მის მიმართ და რატო სულელია რომ ხელი კრათ, ის სარგებლობს ამითი თქვენი სიყვარულით. მამაკაცისთვის ძალიან სასიამოვნოა, როცა ქალს უყვარს. ძალიან ასეთ ქალთან ურთიერთობა მამაკაცისთვის ძალიან სასიამოვნოა და ძალიან მისაღები, ასე ვთქვათ. და რატომ შეგამჩნევინებთ თქვენ მის ფიქრებს, თავის ფიქრებს? ნახოთ შემდეგ. მეხუთე სიტუაცია, მოდით აი აქ მინდა ერთი შევეკითხო ამ კაცის ინტერესები თქვენს მიმართ. მა ინტერესებს ამ პიროვნების ინტერესები თქვენს მიმართ? ამ პიროვნების თქვენ გაუცებულია პირდაპირ, გაუცებული რომ როგორ უთმენთ, ფიქრობს სხვათაშორის, გამჩნევთ რომ თქვენ ძალიან დიდი თმენით ხართ მის მიმართ. საკმაოდ ჭკვიანი პიროვნებაა. მეხუთე სიტუაცია, რომელიც ცუდად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, თქვენზე მოქმედებს, თქვენზე სიტუაცია, რომელიც თქვენზე ცუდად მოქმედებს. იცით რა არის ჩემო კარგო? ეს პიროვნება ცდილობს რომ თქვენი ძლიერი მხარეები და მიჩქმალოს, არ გაამახვილოს ყურადღება, დაგაკნინოთ. გესმით, თქვენ ამ პიროვნებასთან შედარებით ხართ ბევრად მაღალ დონეზე და ამ პიროვნებას ეს არაწყობს რომ თქვენ გეგონოთ თქვენი თავი მაღალ დონეზე, საერთოდ არაწყობს. და იმ დროს როცა თქვენ როიტყვიან თქვენ ხართ უფრო აი ხლა ჩამოვაყალიბო ერთი წამით, თქვენ ცხვარი კი არ ხართ, გესმით, აი ამ არკანის მიხედვით თქვენ არ ხართ ცხვარი, თქვენ ხართ უფრო ძლიერი არსება, რომელსაც ვერ გრძნობთ თქვენ ამ პიროვნების ხელში. თქვენ ხართ დათრგუნული, დაკნინებული ამ პიროვნების ხელში. გესმით? ის მორალურად თქვენ ჩაგრავთ. მოკლედ რომ ვთქვა, ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ ხართ თქვენ, იცით? ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ. ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ. მეხუთე, მეექვსე, აბა ნახოთ, სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას. რა ვიცი, ეს რამდენად ეხმარება თქვენს ურთიერთობას, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში არ გამოჩნდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისე კარგად. უფრო უარყოფითი, უფრო იცით როგორი, აი უარყოფითად ძლიერი.
უარყოფითად ხო არის რაღაცა ძალები, ნეგატიური ძალები და პოზიტიური ძალები, ხო? აი თქვენ ხართ პოზიტიური ამ ურთიერთობაში. ის არის ნეგატიური, გესმით? და აი ამ ურთიერთობაში უფრო ნეგატიურია ძლიერი. მეექვსე და მეშვიდე, აბა რამდენად ჩანს პერსპექტივა ამ ურთიერთობის? არა. არ არის პერსპექტივა. არ არის პერსპექტივა. ეს უნდა დასრულდეს და ახალი უნდა დაიწყოთ, ჩემო კარგო. გისურვებთ, რომ ახალი ურთიერთობა დაიწყოთ. ნუ მოდით აქვე ნახავ, ეხლა ვინც უყურებს ეხლა მეხუთე ვარიანტს, მოდით აქვე შევეკითხოთ, აბა როგორი იქნება ის ახალი? როგორი იქნება ის ახალი გზა, რომელსაც თქვენ დაადგებით? აი, ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ, აბა ნახოთ, როგორი იქნება? შეხედეთ. ახალი გზა იქნება თქვენ ცხოვრებაში, როიტყვენ აი განს, აი ამ განსაცდელით, რომელსაც თქვენ მიიღებთ აი ამ პიროვნებასთან. განსაცდელი კი არა, ნუ პრინციპში შეცდომა, ეს ურთიერთობა არის შეცდომა თქვენ ცხოვრებაში. და ეს არის ცხოვრებისული გაკვეთილი, გესმით? ცხოვრებისული გაკვეთილი ჩვეულებრივად, რომელიც ადამიანს ზენს სიბრძნეს, გამოცდილებას, ჭკუას, გონებას და ყოველი ამ განსაცდელის შემდეგ უფრო მყარად დავდივართ, უფრო ჭკვიანურად დავდივართ და უფრო ნაკლებ შეცდომებს ვუშვებთ. აი სწორედ აი ეს არგანი არის ეს სიმწიფე, მოწიფულობა, სიმწიფე და ჭკუა და გონება. აქ თქვენ გაქვთ უკვე სამყაროს თანადგომა ძალიან სერიოზული და პლუს თქვენი გონებაც და უკვე სიბრძნე გაქვთ მიღებული და გამდიდრებული ხართ აი ამ გამოცდილებით. მინდა გისურვოთ ბედნიერი პირადი ცხოვრება, ბედნიერი მომავალი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, გენოცვალე და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. გაიშალა ოშო ცენტარო. შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არგანი და შეინახოთ. და შეგიძლიათ ამ არგანზე მედიტაციაც გააკეთოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. ხო, აი ესეთი იყო ეს ხუთი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, თქვენს ეხლანდელ ურთიერთობაზე. თქვენი ურთიერთობა ეხლა, ამჯერად. და განვიხილეთ შვიდი შეკითხვა. პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში, მეორე ის ამ ურთიერთობაში, მესამე თქვენი ჩანაფიქრები მის მიმართ, მეოთხე მისი ჩანაფიქრები თქვენს მიმართ, მეხუთე სიტუაცია, რომელიც უდათ მოქმედებს თქვენზე, მეექვსე სიტუაცია, რომელიც ეხმარება თქვენს ურთიერთობას და მეშვიდე ამ ურთიერთობის პერსპექტივა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ეს ხუთი ვარიანტი. ვიზედაც რომელი ვარიანტი რეზონირდება, ის ვარიანტი იქნება თქვენი, ჩემო კარგებო. ხო, და აქვე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ამგვარი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა ტაროსთან და მიიღოთ ვიტყვიან აი უფასო აი ესეთი ინფორმაცია. ხო, დააკომენტარეთ ვიდეო, დალაიქეთ, რამდენადაც ეს ტაროს ძალიან გაეხარდება, მოეწონება უფრო სწორად, იმიტომ რომ სხვანაირად თქვენ მადლობას ვერ გამოხატავთ, მხოლოდ დალაიქება. კარგი ჩემო კარგებო, ეხლა უნდა გაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.